ქუჩებისთვის სახელების მინიჭება და ისტორიის გაჩენა მეხსიერების კულტურის და პოლიტიკის ნაწილია. Რას ყვებიან ეს სახელები და როგორ ასახავენ ამა თუ იმ პერიოდს, ამაზე სახელმწიფო და საზოგადოება უნდა თანხმდებოდეს და ერთადაც აცნობიერებდეს. ეს ყოფილი რესპუბლიკის, შემდგომ ვარდების, დღეს კი პირველი რესპუბლიკის მოედანია. Როცა პოლიტიკური წყობა მკვეთრად იცვლება, დღის წესრიგში პირველი სახელწოდებების ცვლილება დგება. Თუმცა ხშირად საერთო მეხსიერების ძველი მარკერები ინერციას ინარჩუნებენ და დღევანდელი კოტე აფხაზის ქუჩა იქ მაცხოვრებლებისთვის ისევ ლესელიძე რჩება. რომელ ქუჩაზე ვართ თქვენი აზრით? ლესელიძეზე. ლესელიძე. ლესელიძე, ახლანდელი კოტე აფხაზი. ლესელიძის. ეს ლერმონტოვის ქუჩის გზაგასაყარია. Марჯვნივ გიგალორთ კეფანძის ქუჩა, მარცხნივ ლერმონტოვი. Адრე ორივე ლერმონტოვი იყო. ზუსტად იგივე ხდება ზუბალაშვილების ქუჩაზეც. Რამდენიმე თვის წინ ის ორად გაიყო და მოსახლეების ნაწილი ზურაბ ჟვანიას ქუჩაზე აღმოჩნდა. ზუბალაშვილები თუ ჟვანია? რა თქმა უნდა, ზუბალაშვილები. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ მე სულ არ მგონია. რომ ჟვანიამ იმაზე მეტი გააკეთა საქართველოსთვის და თბილისისთვის განსაკუთრებით, ვიდრე ზუბალაშვილებმა. ასე რომ ზუბალაშვილები. მოიქცენ არასწორად, იმიტომ რომ ჩვენ დეპუტატს მივმართეთ, სახელს ნუ გადაულ იმას შეუცვლით, მაგრამ მაინც მაშინ შეცვალეს. არც დეპუტატმა გუშველა, ის ექიმი რო არის დეპუტატი, იმასაც მივმართეთ, მე მაქსაკის დავამუშავებო და რა დაამუშავა. მოვიდეთ და მშვენიერ დღეს გადააკრეს და ჩვენ ვართ მაშინ ჟვანიას იქეთ არის მაშინ ზუბალაშვილები დარჩა. თქვენ რომელი გერჩივით? რა თქმა უნდა, ზუბალაშვილების შეჩეული თელის საბუთები და ყველაფერი არის იმაზე და ეხლა ყველგან დავდიხართ და ვცვლით მაშემე ისევ რომ ზუბალაშვილები აღარა ვართ და ვართ ჟვანია. სპეციალისტები ამბობენ, რომ დედაქალაქის ცენტრალური ქუჩები ცნობილი ადამიანების სახელებით გადავსებულია. ინიციატორებს სახელის დარქმევა გარეუბნის ქუჩებისთვის ენანებათ. მექანიკური გადარქმევა და შემჭიდროვებაც ამისი შედეგია. ქალაქეს არის ყველასი, ყველა მოქალაქეს ეკუთვნის. თვითმმართველობა და ასე თქვა დემოკრატია არის ყოველთვის წარმატებული მაშინ, როდესაც ის არის ძალიან ახლოს თითოეულ მოქალაქესთან. ამიტომ, როდესაც ხდება მათი იგნორირება და შეიძლება სადღაც პატარა გუფმა გადაწყვიტოს, აი, ჩემს უბანში ან ჩემს ასე თქვათ კვარტალში რაღაცა სახელი უნდა შეეცვალოს, რაღაცა უნდა გადაკეთდეს, ეს ძალიან ცუდი სიმპტომი არის მოქალაქისთვის, რომელიც ხდება, რომ მასზე არ არის აწყობილი მის ინტერესებზე, მის ღირებულებებზე, ასე თქვათ ქალაქი და სახელმწიფო და საერთოდ აი ეს საზოგადოებრივი მოცემულობა. ყველა უბანს თავისი მეხსიერება აქვს. შესაძლოა მცირე ფოლკლორიც კი, რომელიც ხანდახან სახელმწიფოს საერთო ინტერესში არ ჩდება. ზუსტად ამისი მაგალითია ნიაღვრის ქუჩის ისტორია, რომელიც დღეს ბათუ კრავეიშვილის სახელს ატარებს. თვითნაბადი სახელის ნიაღვრის უკან ლოგიკა და ტრადიცია დგას. ქალაქისთვის კი ის უინტერესო ჩანს. 1900 წლიდან ხო, ერთ საუკუნეზე მეტი გავიდა და ამ ქუჩას ეს ქუჩა ამ სახელს ატარებდა სწორედ. ფიქრობთ ამ ქუჩის მოსახლეები, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი კულტურული მემკვიდრეობა შევინარჩუნოთ. ეს არის ტოპონიმური და კულტურული ისტორიული სახელწოდება. შევიტანეთ სამი წერილი, ეს იყო 2015 წლის ნოემბერში პირველი, შემდეგ 2016 წლის ივნისში და ივლისში. პირველ წერილზე მივიღეთ პასუხი და გითხრეს, რომ ეს არის ნეგატივური ბუნებრივი პროცესის სახელწოდების მატარებელი ქუჩა და ამიტომ არ არის მიზანშეწონილი ამ ქუჩას ეს სახელი ერქვას. რასაც რა თქმა უნდა არ ვეთანხმებით ჩვენ იქიდან გამომდინარე, რომ ვფიქრობთ, რომ სწორედ ეს სახელწოდება აღწერს ქუჩის ფუნქციას და გეოგრაფიას. და ისევ და ისევ არის კულტურული მემკვიდრეობა ჩვენი აზრით. ქალაქი არის სივრცე, სადაც ხშირად ადამიანებს საკუთარი დამოკიდებულება აქვთ კონკრეტულ ქუჩასთან, სახლთან თუ ხესთან. და მეხსიერების შენახვა ხალხის და ქალაქის თვითმმართველობის პასუხისმგებლობაა.